ამერიკის ელჩის განცხადება სავიზო შეზღუდვასთან დაკავშირებით ეხმაურებიან პოლიტიკოსები თბილისში. რობინ დანიგანის თქმით, იმ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ვიზა, ეცნობათ, რომ მათი ვიზა ვალიდური აღარ არის და მათ, ვისაც არ აქვთ ვიზა, ვეღარ მიიღებენ მას. დიპლომატის შეფასებით, შედეგები, რომლებიც ხელისუფლების ქმედებებს ამერიკის მხრიდან მოყვა, არის ხელსაწყო ხელისუფლების ქმედების შესაცვლელად და არ არის განკუთვნილი საქართველოს მოქალაქეების დასასჯელად. ისინი ძალიან მიზანმიმართულია და ვიმედოვნებ, რომ ეს გაგზავნის სიგნალს იმისთვის, რომ ნეგატიური ქმედებების შემობრუნება მოხდეს. აღნიშნა ელჩმა. მართალ გუნჩი კი მიაჩნიათ, რომ ამერიკა პარტნიორ ქვეყანას შეზღუდვებით და სანქციებით არ უნდა ემუქრებოდეს. რუსული კანონი, რომელიც ბლოკავს ყველანაირ პერსპექტივას ცივილიზებულ სამყაროსთან, ევროკავშირში ჩვენი გაწევრიანების პერსპექტივას, ძირს უთხრის დემოკრატიას, უნებრივია ამის გამო ისინი არიან ნაწყენები. თუ შემტრად აღიქვა ამ კანონით პარტნიორებს და უწესებ განსაკუთრებულ წესებს, მაშინ ისინიც თავის მხრივ სარკისებურად გიწესებენ წესებს. ეს არის სირცხვილი საქართველოს ხელისუფლებისა, ისტორიული სირცხვილი, ვინაიდან საქართველო აღმოჩნდა იმ გამონაკლისი ქვეყნების რიგში, რომელსაც აქვს დაწესებული სანქციები. როდესაც ჩვენი მეგობარი ქვეყნები სანქციებს იყენებენ და მომავალშიც თუ გამოიყენებენ, ისინი ყველაფერს გააკეთებენ, რომ ეს სანქციები იყოს ინდივიდუალური, წერტილოვანი, კონკრეტულ ადამიანებზე, ვინც დღეს ჩვენს ქვეყანას აზიანებს, აი ამ ადამიანებზე მიმართულია. მეცოდება ჩემი კოლეგები ზოგადად, რომლებიც ჯერ კიდევ ვერ ხვდებიან რა შარში გახვიეს საკუთარი თავი, საკუთარი ოჯახის წევრები, ნათესავები. როდესაც ამერიკელები გეუბნებიან, რომ ელოდე კიდე რაღაცას ჩემგან, იმიტომ რომ ამას შენ ასე არ შეგარჩენ, უპატივცემლობა. მე არანაირი საფუძველი არ მაქვს, რომ არ ველოდებოდე და ნუ რა ვიცი, ძალიან არ მინდა, რომ ვინმე ისეთ ადამიანს, ვისაც გული წყდება, ასეთი რამე დაემართოს. პარტნიორები და მით უმეტეს სტრატეგიული პარტნიორები ერთმანეთს სანქციებით თუ რა შეზღუდვებით გნებავთ ასეთი ენით, არ უნდა ესაუბრებოდნენ. ამერიკის შეერთებული შტატები, ამერიკელი ხალხი ჩვენი მეგობარი, სტრატეგიული პარტნიორი ქვეყანა არის. შესაბამისად, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს ნამდვილად იქნება კონტრპროდუქტიული. ვისურვებდი, რომ ბუნებრივია, რომ რეალურად მოხდეს სიტუაციის შეფასება.